სტუდია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულოგიძე გახლავ. მე კი თორნიკე ვარ კვერეჭხილაძე. დღეს თქვენ იმედის დღეში ნახავთ. დარღვეული შრომითი უფლებები მძიმე, მავნე და მომეტებული რისკის მქონე საწარმოებში. უსაფრთხოების დარღვეული ნორმები მშენებლობებსა და პროფილაქტიკებში. პირბადეები, სათვალეები გააქვთ ეს აღჭურვა სპეციალური თქვენ? ვერ იმუშავებს ესე თარცანებს რო ჩაიცო. პირბადე ან სათვალეები. სათვალეები არა, პირბადეს კი. როდის ხაროთ ახლა გიგეთიანი? რა სავალდებულებს კანონი დამსაქმებლებს და რატომ არიცავენ დადგენილებით გათვალისწინებულ მოთხოვნებს. დღეს ვითარებით შემოწმებული გვაქვს 50-მდე კომპანია, ზოგ შემთხვევაში ფიქსირდება, რომ შრომის უსაფრთხოების სისტემა სრულად არ არსებობს. სპეციალური ხელსასრულებია, რომელიც არც ერთ არ იკეთება ამჟამად თუ გყავთ პირი, ვინც უტარებს დასაქმებულ ადამიანებს. ყავდა და გარდაიცვალა. აქ რო ადამიანმა არ იცოდეს და მივიდეს და ხელი მიადოს, დაიწובה აუცილებლად. აი აქ ამაკ და იქით ამ ხარესად გასაკეთებელი მაქვს დამცავი. რა შეიცვალა საწარმოებში გამკაცრებული კანონის შემდეგ? ნახეთ რისკ ფაქტორში. ეს ხო ჩვენი გადაცემის მთავარი თემა, ასევე იმედის დღეში თქვენ ნახავთ ჟანდრი ლოლაშვილის 200-მდე ნამუშევარი ერთ საგამოფენო სივრცეში. მხატვარი, მსახიობი გამოფენისთვის ემზადება. იმედის დღის მიწურულს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის თეატრალურ ნაწილს მივიხილავთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. მაყურებელმაძა ჩვენ ანონსიდან უკვე შევიტყვეთ, რომ თიკო ფეიქრიშვილს დღეს შრომითი უფლებებით დაინტერესებულად სწორედ ამ თემაზე უმუშავია. თიკო, მოგესალმები, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაერთხელ გაგვიშუქებია ეს თემა, რა ხდება შრომის ბაზარზე, რამდენი შემთხვევა მომხდარა წლის განმავლობაში და ჩვენ ციფრებით კი გვითხოვს, მაინტერესებს დღეის მონაცემით თუ შეიცვალა რაიმე? პირველ რიგში კანონმდებლობა შეიცვალა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია 3 წლის განმავლობაში, როდესაც არსებობს ეს შრომის ინსპექცია, მათ არ ჰქონდათ შესაძლებლობა შესულიყვნენ თავისი ინიციატივით ან ეჭვის საფუძველზე ამა თუ იმ დაწესებულებაში იქნებოდა ეს მავნე თუ ნამდვილად იქნებოდა ინფორმაცია, რომ იქ არ იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული, ვერ შედიოდნენ თუ ამის ნებართვას თვითონ დამსაქმებელი არ მისცემდა. ხოლო იმ შემთხვევაში თუ დამსაქმებელი შეუშვებდა შრომის ინსპექციას, მათ რომც დაენახათ, რომ იქ იყო ძალიან მძიმე პირობები, რომ იქ დასაქმებული ადამიანები ნამდვილად საფრთხის შემცველ გარემოში მუშაობდნენ, მათ ჰქონდათ მხოლოდ რეკომენდაციის გაცემის უფლება, მათ არ შეეძლოთ არც ჯარიმა გამოეწერათ, არც სასამართლოსთვის მიემართათ, რომ თქვათ იქ მდგომარეობა არის ისეთი, რომ უნდა დაეხურათ ესე თუ ის დაწესებულება. ეხლა მდგომარეობა რადიკალურად შეიცვალა. 1 აგვისტოდან შრომის ინსპექციას აქვს უფლება შევიდეს ყველა იმ მავნე საწარმოში, რომლის ჩამონათვალსაც გაგაცნობდა საკმაოდ ვრცელია და ზუსტად დეტალურად შეამოწმონ იქ არსებული პირობები. მოდით ვნახოთ, რა საწარმოები შეამოწმა შრომის ინსპექციამ ამ ხნის განმავლობაში და რა დარღვევები აღმოაჩინა ჩვენი რეპორტაჟი და შემდეგ უკვე განვაგრძოთ ამ თემაზე საუბარი. 2018 წლის 1 აგვისტოს ძალაში შევიდა კანონი, რის მიხედვითაც საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციას მომეტებული საფრთხის შემცველ, მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაოებზე შრომის უსაფრთხოების ნორმების დაცვის შემოწმებისას კონტროლის განხორციელების შესაძლებლობა მიეცათ. რაც ნიშნავს, რომ წინასწარ შედგენილი შერჩევითი გეგმის მიხედვით მეწარმისა თუ ბიზნეს ოპერატორის გაფრთხილების გარეშე შრომის ინსპექტორებს შეუძლიათ მოულოდნელად შევიდნენ საწარმოებში და კონტროლი განახორციელონ. 1 აგვისტომდე შრომის ინსპექციას საწარმოში გაუფრთხილებლად შესვლის უფლება არ ჰქონია. მეწარმის ზუარის შემთხვევაში კი მაკონტროლებელს იმის შესაძლებლობაც არ ჰქონდა ენახა ის შესაძლო საფრთხეები, რასაც დასაქმებულთათვის დამსაქმებელი ქმნიდა. დღეს ვითარებით შემოწმებული გვაქვს 50-მდე კომპანია, საკმაოდ სერიოზული სექტორები მოვიცავით, ეს გახლავთ სამთო-მომპოვებელი, ენერგეტიკული სექტორი, ფარმაცევტული წარმოება, მეტალურგია, სხვადასხვა სახის დარღვევები გამოვლინდა, რომელიც მოიცავს როგორც სისტემის ხარვეზებს და ნაკოვანებებს, აგრეთვე ზოგ შემთხვევაში ფიქსირდება, რომ შრომის უსაფრთხოების სისტემა სრულად არ არსებობს.
დღეს არსებული კანონი ისეთ სამუშაოებზე ვრცელდება, როგორიცაა მძიმე მრეწველობა, ქიმიური მრეწველობა, ენერგეტიკა, ტრანსპორტი, მეტალურგია, ავტოშემკეთებელი, სამთო მომპოვებელი საამქროები, ასევე ფარმაცევტული, სხვადასხვა სახის ავტოსერვისები, ენერგეტიკული სექტორი, სამშენებლო სექტორი, ფქვილის და შაქრის წარმოება. ჩამონათვალი ვრცელია და ყველა ის საწარმო შედის, სადაც ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაზიანების მაღალი რისკებია. შრომის ინსპექციამ ამგვარი 50-მდე საწარმოში ამოწმა. შრომის უსაფრთხოების პარამეტრები თითოეულ მათგანში დარღვეული აღმოჩნდა. შრომის ინსპექტორის თანამშრომლები იყვნენ აგვისტოს თვეში მოსულები, აღმოაჩინეს გარკვეული ტიპის დარღვევები. შეპესე პოლიმერ პლასტი 5 წელია პოლიეთილენის მასალისგან მაღალი წნევის გაზისა და სასმელი წყლის მილებს აწარმოებს. შრომის ინსპექციამ შემოწმებისას რამდენიმე მნიშვნელოვანი დარღვევა აღმოუჩინა და მათ გამოსასწორებლად ვადა მისცა, თუმცა ამ დრომდე საწარმოში არაფერი შეცვლილა. რადგან თანამშრომლებს ხშირად უწევს ხმაურში ყოფნა, საკიდი მაქვს ეგრეთ წოდებული ყურსასმენები და ამხშობები რა. ასევე საკიდი მაქვს, რომ ეხლა ვაწარმოებთ ერთ-ერთ კომპანიასთან შეთანხმება მიღწეული გვაქვს, რომელთანაც უნდა გავაკეთოთ უნიფორმები, ასე თქვა, თანამშრომლებისთვის და ისეთი არაფერი. დაზღვევა გთხოვეს, რომ აუცილებელი იყო და დაზღვევა გქონდა და სხვა ისეთი არაფერი. განიავების პრობლემა იყო, კიდე დახურული სივრცეა და აქ ხდება გრანულების გადამუშავება და ეს გამოყო სპეციფიკურ სუნს. ხო და ესეც გთხოვეს და მაგის საკითხის მოსაგვარებელი იქნება, აი ფანჯრები გვექნება ალბათ დასამატებელი, ანუ აქვს რეალურად რომ გაღების ფუნქცია რო დაამატო რა. შრომის ინსპექტორები თითოეულ საწარმოში ინდივიდუალური და კოლექტიური დაცვის საშუალებებს ამოწმებენ. ინდივიდუალური დაცვა ნიშნავს თითოეული თანამშრომლის სპეცტანსაცმლით აღჭურვას, სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე ხელთათმანების, პირბადის, სათვალის, ხვედის ან შესაბამისი ფეხსაცმლით აღჭურვას, რაც დამსაქმებელმა უნდა უზრუნველყოს. კოლექტიური დაცვა კი ისეთ საკითხებს მოიცავს, როგორიც არის მომატებული ხმაური. მაგალითად რაიმე სახის დანადგარის, მისი მოსმენაც იქ მომუშავე პერსონალს მთელი სამუშაო დღის განმავლობაში უწევს. მომატებული ან დაკლებული ტემპერატურა, რაც მომსახურე პერსონალისთვის მუშაობას გაუსაძლის ხდის. ასეთი საწარმო, რაც ეგ მყოფი დასაქმებულების მიერ ზაფხულის ცხელდღეებში იქნა მხილებული, ქსნის მინის ქარხანა იყო. ტემპერატურა საწარმოში ივლისის თვეში 47 გრადუსს აღწევდა. დღეს მაგალითად 43-44 გრადუსამდე ავიდა, მაგრამ არის ხოლმე ისეთი პერიოდები, დაახლოებით 1 კვირის წინ 47 გრადუსამდეც იყო ასული ტემპერატურა. 5 ადამიანი ქალი დააწინაურა გადაიყვანა სხვა თანამდებობაზე, მათი სამუშაო კი ჩვენ შეგვითავსა და ანუ ნაცვლად იმისა, რომ ვიმუშავოთ ერთი ადამიანის ადგილზე და ვაკეთოთ ერთი ადამიანის საქმე, რეალურად გვიწევს 2 ადამიანის საქმის კეთება. ქსნის მინის ქარხანაში აგვისტოს ბოლოს შესამოწმებლად შრომის ინსპექტორებიც იყვნენ, თუმცა პროფკავშირების წარმომადგენელი ქსნის მინის ქარხანაში და იქ მომუშავე პერსონალი გაუსაძლის პირობებზე დღესაც საუბრობს. საწარმოში პრობლემები მართლა არის შრომის უსაფრთხოების კუთხით. ეს არის დამტვერიანება, მოგეხსენებათ, რომ მინას წარმოებაში ნედლეული არის კირქვა დოლომიტი, არის ქვიშა, კაუსტიკური სოდა, ამ ხრივ გაზმის სამხრივში ხა ჩვენგან მარჯვნივ მაღალი შენობაა, სადაც ეს ნედლეული მუშავდება და მზადდება იმისათვის, რომ ღუმელიც ჩაიყაროს. ამ განყოფილებაში, ამ შენობაში თლიანად არის ჭვერის რაღაცა საშინელი მდგომარეობა რა. რაც მე მთლიანად ვრცელდება ქარხნის ტერიტორიაზე, მათ შორის ძირითად საამქროზე, სადაც ბოთლი იწარმოება. ქსნის მინის ქარხანაში დღეის მდგომარეობით 400-მდე ადამიანი მუშაობს. ნაწილი ჩვეულებრივი 8 საათიანი სამუშაო გრაფიკით შრომობს. ნაწილს კი დღეღამისვლაში 12 საათიანი სამუშაო აქვს. მინის ქარხნის თანამშრომელთა ნაწილი რთულ პირობებზე დღესაც საუბრობს. 15 წელია ვმუშაობ ერთ საქმეზე დაახლოებით და ჩემი ძირითადი პრობლემა არის მტვერი. მუშაობ ისეთ განყოფილებაში, სადაც არის დამტვერიანება ძალიან დიდი. ეხლა რამდენიმე თვის უკან ოთახი გაგვირემონტეს და რაღაც შეამცირეს მტვერის რაოდენობა თვითონ ოთახში საცალმუშაო და ნედლეულს ვამზადებ. ყაზმის დამამზადებელი ოპერატორი ვარ ზოგადად. ხო და აი აქ ცოტა შეგვიმცირეს, მაგრამ ზოგადად მტვერია თვითონ ცეხში, გაუსაძლისი მდგომარეობა ამის ხრივ. ვერ გამოვაკლდა გაზი არის წოს კარგად და სუნი დგას ძალიან სუდი. ანუ რაც მე მოგახსენეთ რა. დიახ, და იმას შვება, რა ქვია, ჯანმრთელობის ჯანმრთელობის გულის რეობა და რავი ასე
ცუდაც ხო გულისევა ყოფილა ფაქტი რომ ვინმე ცუდად გამხდარა. ჩვენ ვართ იქ. კიდაღამ გავხდი ცუდად. იან კიდაღავია გავხდი ცუდად. მეც ბევრჯერ. პატასო დავორე გეხოთები გადმოდიცეთ. ცუდად რა ხა ეს არ წავხსეულობ, მაგრამ გულისევა. გულისევა თვალები თვალები ცემლის დინევა თვალები ნას. შრომის ინსპექციის შემოწმების შედეგად პრობლემები გამოვლინდა უფრო მცირე საწარმოებშიც, მაგალითად შეპესე მედაირში, რომლის საქმიანობაშიც სპეციალური ავზების თხევადი ჟანგბადით გავსება შედის. მაკონტროლებლებმა შემოწმებისას რისკის შემცველი საქმიანობით დაკავებულ დასაქმებულებს ვერ აღმოუჩინეს ისეთი ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, როგორც არის სპეცტანსაცმელი, ხელთათმანები თუ აირწინაღი. აქ არ შეიძლება რომ ხელი კონდეს ან ინსტრუმენტი კონდეს ზეთიანი ან აქ შეეხოს ეხლა ჟანგბადის შეთქებადობა ესეთია თქვა ზეთი დაასხი მიუშვი პირდაპირ ჟანგბადი კინაში არაფერი ხდება ის მაგრამ თუ აი აქ მოხდა ხელიან ცხიმიანი ინა საჭმელი რო ჭამო ცხიმიანი უნდა დაიბანო საფნით აგერ არის ყველაფერი აქ შეხებაში რომ დაიკეტება ბალონზე აი ეს რომ მიუერთდება გავსების დროს ეს ადის 150 ატმოსფერამდე ვავსებთ. ის 100 ატმოსფეროზეც აი აქ ცეცხლი გაუჩნდება და წვას იწყებს. შრომის ინსპექციამ მდგომარეობის გამოსასწორებლად საამქროს ერთთვიანი ვადა მისცა, თუმცა ამ დრომდე მათ დასაქმებულთათვის არც სპეციალური ტანსაცმელი შეუძენია და არც ისეთი კადრი დაუნიშნავთ, ვინც მომსახურე პერსონალის უსაფრთხოებაზე იზრუნებს და მათ შესაბამის ინსტრუქტაჟს ჩაუტარებს. შესაბამისი ინსტრუქტაჟი თუ უტარდება ვინმეს ან თუ გყავთ პირი, ვინც უტარებს დასაქმებულ ადამიანებს. ყავდა და გარდაიცვალა, ის კაცი აღარ არის. მე ინჟინერი ვარ და მე უტარებ ვინც ახალი თუ მოვა და დანარჩენი ეს ძველები მუშაობენ. მეტი არაფერი. ეხლა ნარკომანი რომ შემოვიდეს მე ხوار და უწყებ შემოწმებას და იქ წაყვანას. აქ არ აქვს ჩვენ ისეთ. ახალი რეგულაციის თანახმად თითოეულ მომეტებული საფრთხის შემცველ საამქროს თუ საწარმოს უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი კადრი უნდა ყავდეს. ასევე უნდა კონტროლდებოდეს თითოეული თანამშრომლის ალკოჰოლისა თუ ნარკოტიკის ზემოქმედება სამუშაო პერიოდში. საქართველოს მთავრობის 391 დადგენილება კაცრ მოთხოვნებს მშენებლობაზე დასაქმებული მუშების დასაცავათაც განსაზღვრავს. მაგალითად იმას, რომ ინდივიდუალური საშუალებები, როგორც არის ჩაფხუტის სპეცფეხსაცმელი და ტანსაცმელი, სიმაღლეზე მუშაობისას დამცავღვედი. ამის გარეშე სამშენებლო მოედანზე ყოფნა დაუშვებელია. თუმცა დღეს თბილისში კიდევ შეხვდებით არაერთ მშენებლობას, სადაც იქ მომსახურე პერსონალის უსაფრთხოება ჯერ კიდევ საფრთხეშია. არ აქვს დამცავი ბადე. ანუ ეს შეიძლება ასე რომ მუშაობს ხანიობრივად. ეგ არ ვიცი, ეგ უფრო ალბათ შეიძლება. საგარი უფროსი. იქითახი და უნდა მოხვი. ანუ სულ ესეა, ხა მუდმივად დამცავი ბადის გარეშე. არა. დამცავი ღვედები გააქვთ? თქვენ კამერები რაც გიმაგრებთ. კი, რა. სად გაქვთ, აბა რომ აჩვენოთ. უფრო შეეკითხა და გაჩვენებთ. სად გაქვთ დამცავი ღვედები, შეგიძლიათ მაჩვენოთ. საწყობში არის ამჟამად. ახალ და ვრცელ ჩამონათვალში, რაც საქართველოს მთავრობის დადგენილებაში წერია, ქაოსურად და დიდი რაოდენობით განლაგებული ავტომანქანების სერვის ცენტრებში დასაქმებულთა შრომის უსაფრთხოებაც კონტროლდება. ძირითადად იქ მომუშავე პერსონალს ელემენტარული უსაფრთხოების ნორმების დაცვაზე ინფორმაცია არ აქვს და საფრთხის შემცველ გარემოში მუშაობას განაგრძობს. ახალი რეგულაციები შემოვიდა, როგორც ვიცი, 1 აგვისტოდან. თუ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ, რა ნორმებს უნდა აკმაყოფილებდეთ? არაფერი არ ვიცით. აი, შესაბამისი ფორმები უნდა გეცვათ, ხელთათმანებისა, თვალე, უსაფრთხოების ნორმები უნდა იყოს და ის ბოლომდე მე მგონი დრო. ხო. ხო. და ზუსტად არ ვიცი რა როგორ არავის არ გაუფრთხილებია. ეს აპარატი გაზის ბალონზე მუშაობს, ხო ამაზე? არა, ცეუ არა უბრალოდ ცეუ. ხო? საში არაფერი არა. ეს დაცვადებას არ უნდა. არა, ჩვეულებრივი ლიმონადის გაზია რა, არაფერი ისეთი სერიოზული არის. შრომის ინსპექციის მიერ შემოწმებული 50-მდე საწარმოდან მხოლოდ ერთი დაჯარიმდა. დანარჩენს გამოსასწორებელი ვადა და რეკომენდაცია მიეცა. საჯარიმო სანქციები, რასაც ინსპექცია კანონდარღვევს აკისრებს, 100 ლარიდან 50,000 ლარამდე ოდენობას მოიცავს. კრიტიკული დარღვევის არსებობის შემთხვევაში კი, თუ ინსპექცია აღმოაჩენს, რომ იქ დასაქმებულ პერსონალის ჯანმრთელობას ან სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება, სასამართლოს მიმართავს და 24 საათის განმავლობაში გარკვეულ უბანზე ან მთლიან საწარმოში მუშაობას შეაჩერებს. ამ დრომდე მსგავსი სანქცია მაკონტროლებელს ჯერ არ გამოუყენებია.
ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, რა ხდება საწარმოებში, ამის შესახებ ჩვენ შემოგვიერთდა სტუმარი საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ბექა ფერაძე. მოგესალმებით, ბატონო ბექა, პირველ რიგში რა შეიცვალა გამკაცრებული კანონის შემდეგ? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და კიდევ ერთხელ შევახსენო ბიზნეს ვალდებულება, რომ მოახდინონ ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში ბიზნესის რეგისტრაცია, მოგიხსენებათ ბოლო დღეებში ძალიან აქტუალური თემა არის ნამდვილად. და პარლამენტის გადაწყვეტილებით რეგისტრაციის ვადა განისაზღვრა 15 ნოემბრამდე, საკმაოდ დიდი ვადა მიეცათ. და ჩვენ აქტიურ კამპანიებს გავაგრძელებთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. რაც შეეხება ინსპექტირების პროცესს, ჩვენ დავიწყეთ 10 აგვისტოდან სავალდებულო ხასიათის ინსპექტირებები და რა სურათი გვაქვს. მეტწილად გამოწვევები არსებობს კომპანიებთან და ფუნდამენტი რაც არის შრომის საფრთხეობაში არის საფრთხის შეფასების და რისკის იდენტიფიცირების პროცესის გამართვა და ზოგადად პოლიტიკის შემუშავება, რაზეც ჩვენ ალბათ მოგვეცემა საშუალება რომ ვისაუბროთ. იციან რომ კანონი შეიცვალა. კი ბატონო, ბუნებრივია და ჩვენ აქტიურ კამპანიებს ვაპირებთ კიდევ რომ მივაწოდოთ ბიზნეს ინფორმაცია იმ ვალდებულებებთან დაკავშირებით, რომელსაც შრომის საფრთხეების კანონი ითვალისწინებს, მაგრამ ეს არის ფუნდამენტი. ამის გარდა ჩვენ 2023 წლამდე გვაქვს ვალდებულება რომ გარკვეული დირექტივები ავსახოთ ქართულ კანონმდებლობაში და შესაბამისად ეს სფერო გაცილებით დაიხვეწება და კონკრეტული სპეციფიკაციის მიხედვით და სექტორულ ჭრილში იქნება გარკვეული ვალდებულებები ბიზნესთვის განსაზღვრული. ბატონო, კონკრეტულ მაგალითებზე რომ გადავიდეთ, რა სახის საწარმოები მოეცა თქვენმა დეპარტამენტმა და რა სახის დარღვევები დაგხვდათ თითოეულ საწარმოში? პირველ ეტაპზე თქვენ მოგეხსენებათ პარლამენტში განიხილება, მათ შორის ხვალ არის ჯანდაცვის კომიტეტის ხდომა, განიხილება გადაწყდა რომ უნდა გავრცელებულიყო 2018 წელს მომეტებული საფრთხის შემცველ კომპანიებზე შრომის საფრთხეების კანონი და ეს 12 სექტორი არის გამოყოფილი, როგორც ამ მშენებლობა, სამომავლო ცელი ჩამონათვალი არის ამ დადგენილებით. ეს ყველაზე რისკის შემცველი სამუშაოებია, ხო? ალბათ ჩვენ თავისუფლება არსებობს მინისტრის დადგენილება, ბრძანება, ეს არის 157-იანი. ჩვენი მხრივ დავიყრდენით ამ ბრძანებას და გარდა ამისა დავამატეთ ჩვენს მიერ გამოსულ პრაქტიკაში არსებული მდგომარეობა, რაც იყო ეს იყო, როდესაც ვამოწმებდით კომპანიებს და ხედავდით, რომ იმ სექტორში იყო გარკვეული, ესე იგი, ხარვეზები, არსებობდა უბედური შემთხვევების სტატისტიკა და სხვადასხვა ინფორმაციებზე დაყრდნობით ჩვენ შევიმუშავეთ ეს ნუსხა, რომელმაც 2019 წლამდე განსაზღვრა ის კრიტიკული სექტორები, ის მიმართულებები, რაზეც კანონი უნდა გავრცელებულიყო პირველ წელს. რა ტიპის დარღვევები გამოიკვეთა? ჩვენ ვთხოვთ შრომის საფრთხეების კანონით, ეს თავის მხრივ ეფუძნება ევროკავშირის ჩარჩო დირექტივას და ასევე მე-6 მუხლი აქცენტს აკეთებს პრევენციულ ღონისძიებებზე. ყველა ბიზნესს მოეთხოვება, რომ მოახდინოს საფრთხის შეფასება და რისკის იდენტიფიცირება და ლიმიტირებულია იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომელიც ჩვენ შევამოწმეთ. ანუ თავად ბიზნესმა უნდა დადოს და დაწეროს თავისი რისკები და არა თქვენ, თქვათ მაკონტროლებელმა. ჩვენ უკვე ამის შემდგომ, როდესაც გონივრულ ვადას მივცევთ, რომ შეიმუშავა ეს პოლიტიკის დოკუმენტი, თუ არ გაქვთ და თუ არ მოხდება შემუშავება, უკვე ჩვენი მხრიდან ამის შემდგომ ხდება ინტერვენცია. მანამდე ვუთითებთ, რომ უნდა შეიმუშაოს საფრთხის შეფასების და რისკის იდენტიფიცირების დოკუმენტი. თუ შეიმუშავა, მაგრამ არ იქნება სრულყოფილი ან რაღაცა ამაზეც მოხდება ბუნებრივია რეაგირება. შეიმუშავა, ამაზეც რეაგირება იქნება, სანქციებას ითვალისწინებს. ეხლა რას მოიცავს ეს სისტემა თქვენის ნებართვით? გრაფიკულად შეიძლება ჩვენ. კი. ეს რეკლამის შემდეგ მოვყვეთ ზუსტად რა შეიცავს და უკვე გადავიდეთ იმ კონკრეტულ დარღვევებზე, რაც ყველაზე ხშირად თქვენმა სამსახურმა აღმოაჩინა. რეკლამის შემდეგ ჩვენ განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. უზრუნველყოფს თუ არა გამკაცრებული კანონი დასაქმებულთა შრომით უსაფრთხოებას? რა ხარვეზები აქვს ახალდადგენილებას და რას ითხოვს პროფკავშირები? იმედის და დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენ საუბრობთ შრომის საფრთხეებზე, შემოგვიერთდა საქართველოს პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე რაისა ლიბარტენიანი, მოგესალმებით, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მდავრობთ თავდაპირველად დავასრულოთ ის, რაც რეკლამამდე დავიწყეთ. თქვენი ინსპექტორები, როდესაც შევიდნენ 50-მდე საწარმოში, ყველაზე ხშირი დარღვევა რა დაგხვდათ და რა რეაგირება მოყვა ამას?
დიახ, მოგახსენებთ, პირველი ფუნდამენტი, როგორც უკვე აღნიშნეთ, რეკლამამდე ეს არის ასე იგი საფრთხის შემცველი ფაქტორების გამოვლენა არ არსებობს კომპანიებში და არ აქვს მათ შესაბამისი პრევენციული ღონისძიებები დაიღმული, ანუ არ აქვს შრომის საფრთხების პოლიტიკა შემუშავებული. ანუ რო ავხსნათ, მაგალითად, აქვთ ღუმელი და არ აფასებენ შესაბამისად, რომ ეს ღუმელი საფრთხე შეიცავს? კი ბატონო. თუმცა რეპორტაჟში ნახეთ უხსნა, რომ ეს ღუმელი ისეთ ცხელია, რომ ხელი რომ მიადოთ დაეწობა, მათ აქვთ ინფორმაცია, რომ ეს წვავს, თუმცა არაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ არ დაწვას არავინ. კი ბატონო, ამიტომაც არსებობს კანონი და ზედამხედველი ორგანო, რომ იქ მოხდეს ამ პოლიტიკის დანერგვა, იმპლემენტაცია, არა მარტო თქვათ პოლიტიკის დოკუმენტის შემუშავება, არამედ ზედამხედველმა გააკონტროლოს და ამისთვისაც ვთხოვთ ჩვენ კომპანიებს, რომ დანიშნოს უსაფრთხოების სპეციალისტი, რომელიც მუდმივ მონიტორინგს გაუწევს ამ პროცესებს და იქნება შეფასებული. ანუ არ ქონდა უმეტესობას აღმოჩენილი საფრთხეები თავის დაწესებულებაში, ეს გამოიკვეთა თავდაპირველად? მეტწილად ეს ხარვეზული არის უმეტეს კომპანიებში. შესაძლოა, როგორც აღინიშნა, შეხვდა ისეთი კომპანიები, რომელსაც გამლენილი აქვს, მაგრამ იმპლემენტაცია არ ხდება, ამის რეალურად კონტროლის მექანიზმების საინჟინრო გადაწყვეტილებები არ არის შესაბამის დონეზე მიღებული, არ არის შეფასებული და გაზომილი ხშირ შემთხვევაში ფიზიკური, ქიმიური და ბიოლოგიური ფაქტორები, მათ შორის მიკროკლიმატი, ჰაერის მოძრაობა, როგორი უნდა იყოს, რომ ადამიანებმა ესე იგი მაქსიმალურად პროდუქტიულად შეასრულონ თავიანთი სამუშაო. ანუ ისინი ვალდებულები არიან, რომ კლიმატი გააკონტროლონ, ხომ არ შეიცავს მავნე ნივთიერებას, რასაც ქიმიური ნივთიერებები როგორ არის. ჩაგეკითხეთ, უსაფრთხოების სპეციალისტები არსებობს. ეხლა ყველა კომპანიამ კანონის მიხედვით რომ გამოაცხადოს ვაკანსია უსაფრთხოების სპეციალისტებს. არის ქვეყანაში ამდენი და უსაფრთხოებელი სპეციალისტი? ან იზრდებიან, რომ უმაღლესი ძალიან კარგი შეკითხვა არის. ჩვენ მუშაობთ შესაბამის აკრედიტებულ პროგრამაზე, რომელიც ძალიან მალე იქნება დამტკიცებული მინისტრის სამართლებრივი აქტით და განსაზღვრავთ ერთიან სტანდარტს იმისათვის, რომ ვინ უნდა იყოს საფრთხოების მენეჯერი და რა კვალიფიკაცია უნდა დააკმაყოფილოს. ანუ დღეს სტანდარტი არ არის. დღეის მდგომარეობით ჩვენ სიახლეა ეს კანონიც მათ შორის და ამიტომ დღეის მდგომარეობით დაშვებას უკეთებთ იმ ადამიანებს, ვისაც 3 წლიანი გამოცდილება აქვს ამ სფეროში თუ ჩააბარებს შესაბამის კვალიფიკაციას. ანუ მე ვერ ვიმუშავებ გამოცდილება რახან არა მაქვს, ხომ საწარმოოში. უნდა გაიაროთ 130 საათიანი მოდული გვაქვს განსაზღვრებული. 130 საათიანი. ინსპექტორები რამდენი ყავთ? ეს ადამიანები ვინც უნდა შეამოწმონ ესა თუ ის საწარმო არის საკმარის რაოდენობა იმისთვის, რომ მოიცვათ თქვათ ის საწარმო არის, რამდენი საწარმო. ძალიან ბევრი ბიზნეს ოპერატორი და ძალიან ბევრი საწარმოა დღეის მდგომარეობით. ახერხებთ იმას, რომ ადამიანური რესურსი ყოფნით? დღეის მდგომარეობით ჩვენ საშტატო ერთეული განსაზღვრული არის ინსპექტორებზე 40 ერთეულით. დღეის მდგომარეობით გვყავს 30 ინსპექტორი და დამატებით ამ კვირაშივე გამოაცხადეთ. საქართველოს ვრცელდება 30 ინსპექტორია. ბატონო, თუმცა ჩვენ ვართ ეხა ასე იგი დაამწყებ საფეხურზე. მომავალ წელს მას შემდგომ რაც კანონი გაფართოვდება და მოვიცავთ ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორს, დაგეგმილია რომ ინსპექტორთა რაოდენობა გაიზარდოს 80-90-ზე დაახლოებით. მათ შორის ახლა ლირული გადახვევა ალბათ ძალიან ბევრი მაყურებელი, ვინც სამსახურს ეძებს, მათ აქვს საშუალება რომ გაიარონ ის 130 საათიანი ტრეინინგი და დასაქმდნენ სწორედ იქ, სადაც ყველაზე მეტად გვიჭირს. ეს კომპანიაზეა დამოკიდებული, ჩვენ განსაზღვრავთ ორი მიმართულებით. ანუ კანონი განსაზღვრავს, რომ 20 ადამიანამდე ვისაც ყავს დასაქმებული შეიძლება დირექტორი იყოს უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი, თუ გაივლის კურსს, რომელზეც ვსაუბრობდი, 20-დან 100-მდე უნდა დაანიშნოს შესაბამისი სპეციალისტი და 100-დან ზემოთ უნდა შექმნას ამ ბიზნეს სამსახური, არანაკლებ 2 სპეციალისტი. მაგრამ ვაკანსიებზე ცოტა მოგვიანებით დავაკონკრეტებ, რომ რაისასთანაც მინდა რომ გადავიდე, რადგან ეს კანონი ახალია და ჩვენ სულ რამდენიმე თვის წინ ქონდა საუბარი, რომ კანონი არ ქონდა და თქვენი ინსპექტორებს არანაირი უფლებამოსილება არ ქონდათ, რომ შესულიყვნენ ამა თუ იმ დაწესებულებაში ესე გაუფრთხილებლად და კონკრეტული შედეგით გამოსულიყვნენ უკან. თუმცა ესე თქვენ რა თქმა უნდა იცნობთ ამ კანონს, იმიტომ რომ ეს არის მთავარი კანონი ადამიანის შრომის დასაქმებული ადამიანისთვის. აქვს თუ არა რეალური ხარვეზები ამ კანონს ამ მდგომარეობით და მაინც როგორ შევაფასებთ ამას? ეს არის ის კანონი, რაც რეალურად დაიცავს იმ ადამიანების უფლებებს, ვინც სწორედ მავნე და საშიშ სფეროში არიან დასაქმებულები. მოგესალმებით, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. რაც შეეხება კანონს, ზოგადად უნდა აღინიშნოს, რომ კანონის მიღება თავისთავად, რომელიც საერთოდ არ არსებობდა აქამდე, არის პოზიტიური ნაწილი. საქმებელს იმთავითო ქონდა ვალდებულება, რომ უსაფრთხო შრომით გარემო უზრუნველყოს დასაქმებულისთვის, არ ქონდა კანონში გაწერილი რა მექანიზმებით, რა ბერკეტებით უნდა განხორციელებული იყო ეს.
თუმცა ვფიქრობთ, რომ კანონს აქვს კვლავ ბევრი ხარვეზი, რაც საბოლოო ჯამში პრობლემებს შექმნის, თუნდაც იმისთვის, რომ ყველა ადამიანის უსაფრთხო შრომა იყოს უზრუნველყოფილი. როგორ თქვა რა ხარვეზია? რამდენიმე პრინციპულ საკითხს გეტყვით, აი მაგალითად თქვენ რო არითვლებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არითვლებით. და ძალიან მნიშვნელოვანი ხარვეზია კანონის ის, რომ ის დიფერენცირებულად უდგება ადამიანებს და ვიღაცის უსაფრთხოებას იცავს და ვიღაცისას არა. სინამდვილეში იმაში რა ქვია, კანონში ყველა ხო არის? კი, ყველა ადამიანს ვინც კი მუშაობს, ყველა უსაფრთხოება უნდა იყოს დაცული, ასეთია საერთაშორისო სტანდარტი და ასეთია ქვეყნების კი, აუცილებელი მოთხოვნა ეს არა აქვს მნიშვნელობა. განსხვავება უნდა იყოს მავნე სამსახურსა და კი, დიფერენცირებული შეიძლება იყოს და განსაზღვრული იყოს რა არის მომეტებული რისკი, მძიმე მავნე საშიშპირებებიანი სამუშაოები და ეს აქამდეც იყო და ეხა კიდე ამ კანონის მიზეზებისთვის ცალკე დადგენილება იქნა მიღებული, მაგრამ ის რომ ჩვენ დიფერენცირებულად მივუდგეთ ადამიანებს და თქვათ მე რო იურისტი ვარ, ჩემი უსაფრთხოება არ არის მნიშვნელოვანი და მაღაროელის არის მხოლოდ მნიშვნელოვანი, ესე დიფერენცირებული მიდგომა არის მნიშვნელოვანი, ყველა ადამიანის უსაფრთხოება კი ზოგადად ამაზე თანხმდებით რომ კონსტიტუციაში წერია რომ უსაფრთხოება კანონი უნდა გვიცავდეს ყველას, მოდი ესე მარტივად ვთქვათ, აი ამაზე საუბარი, კანონი უნდა გვიცავდეს ყველას, გასაგებია, მაგრამ თქვათ იქ საუბარი ჩვენ სწორედ იმას განსვენებთ, რომ ადამიანები, რომლებიც არიან დასაქმებულები, სწორედ აი ამ ჩამონათვალში, ხო, ვინც არიან მშენებლობზე. ამიტომ მოხდა პრიორიტეტულად ჯერ მათზე გავრცელება. ამას ამოფეხ აქ ქონდა სტატისტიკა, სადაც სფეროებიც კი ვიცოდით, თქვათ რა უმეტესად განსაცვლელი ადამიანები, თქვათ იურისტებს სამუშაო პროცესში გარდაცვლილები არ ყავთ და არც დაზარალებულები და არც დაჭრილები და შესაბამისად ამიტომაც არის სწორედ უპირატესი რომ ეს ადამიანები დავიცვათ პირველ რიგში მყისიერად მოხდა ისე რომ კანონმა დაფარა მხოლოდ ამ ადამიანების კატეგორია და არა ყველა, მაგრამ ეს ვინ დაემატება ამას? ამას დაემატება ყველა დასაქმებული და ეს იქნება კერძო საჯარო სექტორი მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის ვალდებულება, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარეობს და 2019 წლიდან ამოქმედდება. მომავალიდან უკვე ჩვენ ვერხდები მართლა როგორ შეიძლება ყველა კი თანხმდებით იმას რომ ყველა უნდა ვიყო დაცული, მაგრამ იქ რისკია გაცილებით კი გასაგებია, მაგრამ ეს არნიშნავს რომ ის უნდა დავიცვათ და სხვა ადამიანები ძალიანიც კარგი ჩვენ ვიქნებით დაცულები. მაგალითად, თქვენ უსაფრთხოების სტანდარტი გონიათ ის რომ სადღაც ტექნიკური გამართულობა სიტყვაზე თუ არა, ხო? სინამდვილეში ადამიანი რომელიც მუშაობს ზეგანაკვეთურად, ღამის სამუშაოებზე არ ძინავს, ვერ ისვენებს, ეს თავის მე თქვენს კი ვარ ქალბატონო, რა ეს ყველა უნდა ვიყოთ ერთიანი კანონისკენ, სწორედ რომ ყველა არის ჩემი რაღაცა იდეა, ეს არის აღიარებული სტანდარტი, კანონმა უნდა დაიცვას ყველა. ბუნებრივია რისკები არის დიფერენცირებული ჩვენი საქმიანობის მიხედვით. თქვენი რეკომენდაციები როცა კანონ პროექტი იყოს აი ესეთი მსჯელობა ეს წავიდა რომ მეც უნდა ვიყო დაცული და რა თქმა უნდა ჩემი უსაფრთხოებაც მნიშვნელოვანი არის, რატომ დაიყო ესეს თქვათ ნაწილი ადამიანებს ვიცავთ და ნაწილს ჯერ კიდევ ვერა. რატომ მოხდა ეს? ეს დამოკიდებული იყო და ჩვენ როდესაც ვჯელობდით ამ კანონზე, მე დავითანხმები ქალბატონ რაისას, რომ ყველა ადამიანის უსაფრთხოება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ პირველ ეტაპზე ჩვენ თუ ვნახავთ და გავიხსენებთ არც თუ ისე შორეულ წარსულს ვნახავთ, რომ ამ ტექნიკური მიმართულებით მძიმე ობიექტებზე ადამიანების ესე იგი მყისიერად გარდაცვალების და დაშავებულთა რაოდენობა იყო. ამიტომ პირველ ეტაპზე გადაწყდა რომ ყოფილიყო ესე იგი ამ სექტორებზე გავრცელებული და მომავალ წელს გავრცელდეს ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორზე. რაც შეეხება თქვენს თანამშრომლებზე არის დამოკიდებული, ანუ მაკონტროლებმა რომ თქვათ თანამშრომლები დაამატოს, ვინც გააკონტროლებს, ანუ რაზე არის დამოკიდებული? კანონზე მე აღვნიშნე რომ კანონი ეხა ინიცირებულია პარლამენტში, პარლამენტის მიერ და განსაზღვრავს რომ კანონი ვრცელდება 2019 წელს. გასაგებია, მაგრამ რომ გაიყო თქვა მაგას რომ დააგვიანდათ თქვათ დანარჩენი ადამიანების დაცვა, ეს რაზე იყო თავიდანვე რატო არ მოხდა? ჩვენ საწყის ეტაპზე ვართ ეხლა და ჩვენ ეხლა ვაყალიბებთ ამ სისტემას და ნამიჯების გავას ჭირდება. ერთი კითხვა მაქვს ორივესთან, უცებ გამახსენდა, ჩვენ არაერთხელ გაგვიგია, როგორ მსხვილ მარკეტებში ადამიანები სამუშაობენ რაღაცა გაუსაძლის პირობებში, მე აღარ მაქვს საუბარი იქ 24 საათიან სამუშაო გრაფიკზე, მათ არ ეხებათ ეს კანონი, ფეხზე დგომა, მიყუდების არანაირი უფლება და ასე შემდეგ. აი ეს აქედან დავიწყე უბრალოდ. კი, არის ძალიან სწორი კითხვა, როცა საუბრობთ, რომ რატომ მაინდა-მაინც მაღარო, რატო არ უნდა მოიცავდეს სფეროს თუ სიკვდილიანობა მაგალითად სუპერმარკეტები და ასე შემდეგ. აქაც ძალიან ხშირად ადგილი აქვს გადატვირთულ მუშაობას, ასევე ტვირთების გადაზიდვას უკავშირდება ზოგჯერ გარემო ფაქტორებს, კლიმატურ ფაქტორებს და ასე შემდეგ. ანუ ისეთ სასახად თქვა ჩვენ რომ რომელიღაცა სამსახურები არსებობს ბუნებაში, სადაც არანაირი რისკები უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და გამოწვევები არ არსებობს. ესეთი არ არის. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ კანონი იცავდეს ყველას. შეიძლება გასაგები იყოს არგუმენტი რომ პირველ ეტაპზე ჩვენ შეიძლება გვჭირდებოდეს გარკვეული პილოტური პერიოდი, სანამ ჩვენ შეძლებს
სრულყოფილად ავმოქმედოთ ის მექანიზმი, რომელიც ახალი შექმნილია, ახსოვების მექანიზმი, მაგრამ სამომავლო პერსპექტივაში მან არ უნდა გამორიცხოს ის, რომ ადამიანები დავტოვოთ დაუცველი მარტოვებთ ადამიანებს დავწობს 2019 წლიდან ეს კანონი ყოველთვის იქნება, რაც ძალიან კარგი არის, რამე შეიძლება შეიცვალოს კიდე პარლამენტზე გადასაწყვეტა. ანუ პარლამენტმა უნდა გადაწყვეტოს ჩვენს ფაქტობრივად რომ ყველა დაიცვას სახელმწიფო, მან ყველა ადამიანი დაიცვას, მაგრამ ვერ დაგიცავს სახელმწიფო ფიზიკურად ყველაფრისგან, იმიტომ რომ მტკვარში მე შეიძლება მომიდეს გადახტომა, მივიდე ხო არ გადააფარებს. ეს არაადეკვატური მაგალითია ჩემი აზრით, იმიტომ რომ პატარა დგას ადამიანი და ხტება, ეს არის ყველაფრის და სამსახურებმა უნდა ჯელობთ უბრალოდ მე მართლა მაინტერესებს ჩვენ თქვა ამ ზაფხულს ქონდა ერთი ესეთი მაგალითი, როდესაც ქსნის მინის ქარხანაში თანამშრომელი, რომელიც შემდეგ გაათავისუფლეს სამსახურიდან, თანამშრომელმა გადაიღო საკმაოდ მძიმე კადრები, რაც ჩვენ დღესაც ვაჩვენეთ ეთერში და ამბობდა თერმომეტრიც აჩვენებდა, რომ 47 გრადუსში მუშაობდა ეს ადამიანი იქ და არა მარტო ეს ადამიანი 400-მდე დასაქმებული, როდესაც იყო ზაფხული და ისედაც ტემპერატურა იყო მაღალი. მე მაინტერესებს თქვენ მაშინ, აი როგორც თქვა ტელევიზიით გასული მასალა ხომ არის საფუძველი, თქვა ხშირ შემთხვევაში გამოძიების საფუძველიც არის რეაგირების მოხდენის. თქვენ თუ მოახდინეთ ამაზე მყისიერი რეაგირება, კანონმდებლობა თუ ითვალისწინებს მყისიერი რეაგირების მოხდენას, თუ ეს არ გაქვთ თქვენ გეგმით გაწერილი და როგორ შეიცვალა მათი ყოფა იმ დღის შემდეგ? დიახ, ეს იყო ივლისი-აგვისტოს დასაწყისი. სპეციალურად ისეთი თვეები იყო, როდესაც გაუსაძლისი იყო მათთვის იქ მუშაობა. ჩვენთან წერილით შემოვიდა, ამასთან დაკავშირებით და ჩვენ მოვახდინეთ რეაგირება, მაგრამ აი იმ პერიოდში შრომის უსაფრთხოების კანონი ძალაში არ იყო შესული, ანუ სანქციების მექანიზმი, ამიტომ ჩვენ რეაგირება მოვახდინეთ ესე 603 პროგრამის დადგენილების საფუძველზე, რომელიც ითვალისწინებდა რეკომენდაციებს. ანუ რეკომენდაცია გაეცით 50 ლარიანი ჯარიმიდან 50,000-მდე. რა დაეკისრებოდა და რა რეაგირებას მოახდინდა? ჩვენი მხრიდან არა შრომის უსაფრთხოების კანონით, მაგრამ დადგენილების მიხედვით გაიცა ზუსტად იგივე მითითებები, რომ კომპანია მოახდინოს იქ მიკროკლიმატის მანორმირებელი პარამეტრების უზრუნველყოფა. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ თუ არის მომეტებული ტემპერატურა, რომელიც თავის მხრივ მე ვეთანხმები იქ დასაქმებულებს, რომ ეს პროდუქტიულობაზეც აისახება და ესე იგი ბიზნესსაც არ არის კარგი. ჯანმრთელობაზე პირველ რიგში. მათ შორის ჯანმრთელობაზე ბუნებრივია და ის გადადის უკვე პროდუქტიულობაში, უნდა იყოს აღმოფხვრილი. რისკების შემცირება საუბრობთ, რომ კომპანიებმა უნდა შეაფასონ რისკები. თქვენ უწყებას თუ აქვს რისკები შეფასებული და ხომ არ არსებობს კორუფციის რისკი? ძალიან ესე იგი კარგი შეკითხვა არის. ჩვენ ამ მიმართულებით გადავდგით გარკვეული ნაბიჯები და მადლობა რომ ეს საზოგადოებას კიდევ ერთხელ მინდა განუმარტო. ჩვენ უკვე შევისყიდეთ ეგრეთ წოდებული სამხრე კამერები. ჩვენ მუშაობთ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მხარდაჭერით ელექტრონ სოფტის პროგრამაზე და აგრეთვე ჩვენ გვაქვს გაკეთებული ანტიკორუფციული საბჭო, სადაც ყველა ის შესაძლო რისკები იქნება გაანალიზებული, ყველა ინსპექტირების პროცესი, ყველა თანამშრომელს იქნება სამხრე კამერები და იქნება მონიტორინგის და ზედამხედველობის ესე იგი სამმართველო, რომელიც მუდმივ მონიტორინგს გაუწევს ამ პროცესს და კორუფციის რისკი იქნება მინიმუმამდე. რისკი სად არის? აი მაგალითად, როდესაც თქვენ აღმოაჩენთ, რომ არის კრიტიკული შეუსაბამობა, ჯერ განმარტოთ, რა არის ეს კრიტიკული შეუსაბამობა, გაქვთ თუ არა თქვენ ამის საფუძველზე საწარმოს შეჩერების უფლება და როგორ შეიძლება ეს თქვათ შევიდეს საწარმოსთან გარიგებაში ინსპექტორი თქვათ? დიახ, კანონი ითვალისწინებს მათ შორის გამოყოფს სამი სახის შეუსაბამობას, ეს არის არაარსებითი, არსებითი და კრიტიკული. არაარსებითი არის, რომელიც ესე იგი შეიძლება მალევე გამოსწორდეს, არსებითი არის, რომელიც კრიტიკული არ არის, ანუ ნიშნულოვან საფრთხეს უქმნის ადამიანს და რომელიც გამოსწორებისთვისაც რაღაც დრო ჭირდება, მაგრამ კრიტიკული არ არის და კრიტიკული არის, რომელიც მყისიერად უქმნის ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხეს. კრიტიკული არის გარანტია, რომ ბიზნეს ოპერატორი, რომელსაც ძალიან დიდი ფული აქვს ჩადებული თავის ბიზნესში, გაითვალისწინებს აი ამ ყველა კრიტიკულ შეუსაბამობას, დახარჯავს ძალიან დიდ ფულს და მოკლე ბადაში გამოასწორებს სამუშაო მდგომარეობას. მე მოგახსენებთ ამ პროექტით, რომელიც პარლამენტში განიხილება კანონი და ეს კიდევ ხაზს უსვამს სახელმწიფოს ინტერესს, რომ მაღალ დონეზე აიყვანოს უსაფრთხოება, შრომის უსაფრთხოების კანონი გახდება ორგანული კანონი და ეს იმას ნიშნავს, რომ საკმაოდ დიდი ყურადღება მიექცევა და ორგანული კანონი რასაც განსაზღვრავს, აღმასრულებელი არსებობს, რომელიც ამას კაცებს ანუ აღსრულება მოხდება კანონის, ეს არის ყველაზე მთავარი ალბათ. ჩვენ ყველა დონეზე გვაქვს აღსრულების პრობლემა თითქმის
მითქმის. კი ბატონო, ჩვენთან მგონი ჯერჯერობით ხარვეზები არის. თქო, სიუჟეტი ახსენეთ, თქვა, როცა გადის მედიაში სიუჟეტი აქ თუ არა რეაგირების საშუალება ინსპექციას ამაზე უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მაინც შეზღუდული მანდატი, თუ არ არის გეგმიური განმეორებითი და საწარმოო შემთხვევის ფაქტი არ დგება, ესე თავის განცხადებით ვერ შედის და ვერ აკეთებს ინსპექტირებას, ჭირდება სასამართლოებრივი აი მაგალითად პირობები თქვენ ვერ შემოხვალთ და ვერ შემოხვალთ. ჩვენ მივმართავთ ამ შემთხვევაში სასამართლოს. თუ გადაწყვეტს სასამართლო. აი ვადები არის მნიშვნელოვანი. 48 საათის განმავლობაში შეზღუდული აქვს მას დრო. კი ბატონო. თუმცა მომდევნო წლისთვის უკვე ეს საკითხიც განსახილველ საკითხთა ნუსხაში არის, რომ ინსპექტორატს კონდეს დაშვება სასამართლოს რატო საჭირო ინიციატივა რომ მითხრათ უბრალოდ მე რამდენიც ვიცი თქვენ გაქვთ რაღაც საქმე, როდესაც მიმართეთ კონკრეტულად შრომის ინსპექციას და არ მოხდა ამაზე რეაგირება. კი, ბოლო შემთხვევაში ესეთი ეხება სამშენებლო კომპანიებს ხუთაისში, ასეც უკავშირდება გარკვეულწილად კანონის ხარვეს, როგორც ჩვენ თქვით, ეხლა ყველა კომპანიას არ მოიცავს და მიუხედავად იმისა, რომ მშენებლობის სექტორი დაფარულია, იქ გვაქვს ის პრობლემა, რომ იქ არ აქვს ადგილი სამეწარმეო საქმიანობას, ეს არის ამხანაგობის ტიპის ნაგებობა, ვინც აშენებენ, არარეგისტრირებული პირია, ანუ არ არის იურიდიული პირი და მათ არ აქვს საშუალება, რომ შევიდნენ და მოახდინონ შესაბამისი ინსპექტირება. ანუ ესეც უკავშირდება იმას, რომ მანდატი ინსპექციის არის შეზღუდული და არის გარკვეული შემთხვევები, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ ანუ თქვენ მიმართეთ შრომის ინსპექციას და მათ არ აქვთ კანონმდებლობით იმის უფლება, რომ შემოვიდნენ და ამხანაგობა შეამოწმონ. მაგრამ სავარაუდოდ აუცილებლად ექნებათ ეს პრობლემა ისევ კანონმდებლობიდან გამომდინარე. ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი გვყავს, მინდა მოვიყვანო ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამების დირექტორი თამთა მიქელაძე. ჩვენ მისგან გვაინტერესებს, რამდენად არის კანონმდებლობა დაახლოვებული ჩვენს იმ ვალდებულებებთან, რის გამოც შრომის უსაფრთხოებაზე საერთოდ ფიქრი დაიწყო ჩვენმა ქვეყანამ. მოგესალმებით. ჩვენ ახლა საუბრობთ კანონმდებლობაზე, ქალკენრაის ამბობს, რომ ხარვეზები აქვს. ბატონი ბექა ამბობს, რომ ყველაფერი 2019 წლისთვის იქნება პარლამენტში დაეთანხმება ბრძანა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მნიშვნელოვანია რომ საკითხს საერთოდ დავუთმეთ, იმიტომ რომ პრინციპში ეს არის ის ფუნდამენტური საკითხი, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს და ძალიან ხშირად სოციალური საკითხები მთლიანად დეპოლიტიზებულია ხოლმე და დღის წესრიგიდან განდევნილი, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ თქვენი აქცენტები ამაზე კეთდება. პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას, რომ წლების განმავლობაში შექმნილი მდგომარეობა პირდაპირ იყო იმის ნიშანი, რომ სახელმწიფოს უნდა რადიკალური ცვლილებები დაეწყო პოლიტიკაში. ეს არის რადიკალური ცვლილებები, ეს არ არის რადიკალური ცვლილებები. პრინციპში მთელი ამ დისკუსიების ფონზე ჩანს, რომ სახელმწიფოს უფრო მეტად ასოცირების ხელშეკრულების შესრულების და საერთაშორისო ვალდებულებების შესრულების ინტერესი უფრო მეტად აქვს, ვიდრე სოციალური მიდგომა. ადამიანის სიცოცხლე ბევრად უფრო ნაკლებია, ვიდრე ასოცირებასთან. სამწუხაროდ ეს თემა არ არის საკმარისად გაშლილი როგორც ადამიანის უფლებების საკითხი, იმიტომ რომ ძირითადი მიდგომა ბიზნეს სექტორის და სამწუხაროდ სახელმწიფოსი, რომელიც თქვათ ეკონომიკური განვითარების არგუმენტებს ძალიან არასწორად იყენებს ხოლმე, არის ის, რომ ეხლა მთავარია გავმდიდრდეთ, დავაგროვოთ ეკონომიკა განვითარდეს, მაგრამ ქვეყნის მმართველი ჩვენ ქვეყანას არის ბიზნესი მაგალითებზე ისაუბრეთ, იმიტომ რომ გეთანხმებით აბსოლუტურად, თუმცა სამწუხაროდ პოლიტიკურ ხედვებში ამ პრობლემის არის საკვანძო პრობლემა, როდესაც ამბობენ, რომ იცით რა, ეს არის შენი პრობლემა, რომ სულ ადგილებში ხარ დასაქმებული, ან შრომის ექსპლუატაციის მსხვერპლი ხარ და ეხლა მნიშვნელოვანია ბიზნესების განვითარება, ამიტომ ჩვენ უნდა დაველოდოთ, სანამ ჩვენ მდგრადი ეკონომიკა გავხდებით და ამის შემდეგ სოციალური საკითხები შემოვიდეს. ეს რაში გამოიხატება? ეს რომ ესე იყოს, თქვა ხომ არ შეიქმნებოდა მაშინ შრომის ინსპექცია და მათ ხომ არ ექნებოდა იმის საშუალება, რომ შესულიყვნენ ამა თუ იმ საწარმოში და პირდაპირ სანქციები განახორციელებდეს. მე ვთვლი, რომ ის რეალობა, რაც თუნდაც 3 წლის წინ ქონდა, ეხლა იმის უფლება მაინც გვაქვს, რომ ვიცოდეთ საწარმოში რა ხდება, მაშინ ამასაც ვერ ვაკეთებდით. კი, პრინციპში ეს რეალობა რომ ძალიან მძიმე აჩვენებს სტატისტიკას, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის ბრუტალური. ხო, დაშავებულების 776 შემთხვევა, გარდაცვლილების 270 შემთხვევა, 2011 წლიანი სტატისტიკა და არა წლის განმავლობაში. სამწუხაროდ წინა ხელისუფლების პირობებში მიდგომა იყო სრული დერეგულაცია და მხოლოდ ბიზნესისთვის სასათბურე პირობები შექმნა. მნიშვნელოვანია, რომ ახალ ხელისუფლებას სოციალურად უფრო მგრძნობიარე ხედვები აქვს, თუმცა მაინც არსებობს გარკვეული პრობლემა. დღესაც ეს ცვლილებები ჩვენ მივესალმებით და არსებითად პოზიტიურად ვაფასებთ, მათ შორის შრომის უსაფრთხოების
არის კანონში თქვათ ახალი ტიპის რეგულაციების გაჩენას, ჩვენ მხარს უჭერთ იმასაც, რომ შრომის ინსპექციის სამსახური კიდევ უფრო მეტად უნდა გაძლიერდეს, ის ინსტიტუციურად დამოუკიდებელი გახდეს და ამისთვის რა უნდა გავაკეთეთ? ჩვენ რო თქვათ უფრო გავაუმჯობესოთ მათი მუშაობა და ის რომ თითოეული ადამიანის უსაფრთხოება დაცული იყოს. ახალი კანონპროექტით, რომელიც ახლა ამ დღეებში პარლამენტში იხილება, პრინციპში ის მნიშვნელოვან პოზიტიურ ცვლილებებს გვთავაზობს. პირველ რიგში ალბათ პოზიტიური ცვლილება არის ის, რომ მისი მოქმედების სფერო ფართოვდება და ის არ მოიცავს მხოლოდ მძიმე, მავნე და საშიშპირებიან სამუშაოებს, არამედ ის არის დაახლოება სწორედ პირველ რიგში ეს არის სამოქმედო სფეროს გაფართოება, რომელიც არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, თუმცა ჩვენი კრიტიკა მაინც ამ ვერსიაშიც, ამ ერთგვარად პოზიტიურ ვერსიაშიც არის ის, რომ საერთაშორისო სტანდარტი ითხოვს, რომ ინსპექტირების მექანიზმი გავრცელდეს არა მხოლოდ უსაფრთხოების საკითხებზე, რომელიც ფიზიკური და ჯანმრთელობის საკითხებს უკავშირდება, ხო, არსებით და არებით გაფართოვდეს და მან შრომითი უფლებების საკითხებს მოიცავს. შრომის უფლებებზე ცალკე თემა არის, რომელსაც ასევე ძალიან საინტერესო არის, რომ ერთი გადაცემა მაგასაც მისვათ, მე უბრალოდ მინდა დასკვნის სახით, რადგან ძალიან ცოტა დრო გრჩება თითოეულმა თქვენთაგან მეთქვათ, რომ ეს რაც ჩვენ ამ 2 თვის განმავლობაში რა შედეგიც ვნახეთ. ეს საერთოდ შედეგი ქვია თუ არა ამას, მოდით მაგიდან დავიწყოთ და არის თუ არა წინ გადადგმული ნაბიჯი, ანუ მაღარაში დასაქმებულ ადამიანს უფრო მეტი შანსი აქვს, რომ გადარჩეს ვიდრე თქვა ქონდა ეს შარშან. ბატონბექა კი თქვენ დავიწყოთ, თქო მოკლედ თქვა. პირველ რიგში მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არის ძალიან დიდი პროგრესი, რომელიც დაწყებული არის ხელისუფლების მხრიდან და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენარჩუნებული იყოს ბალანსი. ანუ ის დისბალანსი, რომელზეც მოხსენებელი საუბრობდა, არ უნდა იყოს გადაჭრილი მეორე უკიდურესობაში, ამიტომ ჩვენი მხრიდან ეს ბალანსის შენარჩუნება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის, რომ სახელმწიფოს მხრიდან მხოლოდ ასოცირების ხელშეკრულება არაფერ შუაშია და მანამდე წინ სწრებად მივიღეთ 2018 წელს კანონი, იმ დროს, როდესაც ასოცირების ხელშეკრულება 2019 წლის 1 სექტემბერს გავალდებულებდა ამ პროცესს, ამიტომ მოდი თქვათ, რომ რეალურად შედეგი გვაქვს და ბუნებრივია, რომ შედეგი არსებობს და მთელი არსი ამ კანონის არის ის, რომ მოხდეს პრევენცია და ჩვენ ვლდებით სასიკეთო ძვრებს. თქვენ როგორ ვთქვით, კავტორეზე, იმ სფეროებში, რასაც დღეს კანონმდებლობა მოიცავს, უფრო მეტად არის ადამიანის უსაფრთხოება დაცული, ვიდრე ეს იყო თუნდაც ჩარშან, სანამ ეს კანონი ამოქმედებოდა. მე თქვი, ამის არ აღნიშნა, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი არ შეიძლება. ბუნებრივი არ უნდა განაპირობოს საბოლოო ჯამში, თუ კი ინსპექცია იმუშავებს ეფექტურად, ის რომ ესეთი შემთხვევები შემცირდეს, თუმცა 2 თვის თავზე კანონის მოქმედებიდან ძალიან ადრეა ხა იმაზე საუბარი, რამდენად იყო შედეგიანი მინიმუმ მე ვფიქრობ, ჩვენ ერთწლიანი ვადაში უნდა დავარკვიდეთ იმ სტატისტიკას, რომელიც ამ მიმართულებით იქნება და თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარგია. არა, ამას დაიშნათ უბრალოდ გამოწვევებზეც უნდა გავაკეთოთ აუცილებლად აქცენტი. არსებითად პოზიტიურად ვაფასებთ ამ ცვლილებას, ჩვენ ხარს უჭერთ, რომ შრომის ინსპექციის სამსახური კიდევ უფრო ძლიერი უნდა გახდეს და გონია, რომ მათ შორის საფინანსო ნაწილი, ფინანსური ნაწილი ამ კუთხით მნიშვნელოვანია, რომ ბიუჯეტი გაიზარდოს ამ დეპარტამენტის იმისთვის, რომ მან ეფექტიანად შეძლოს მისი საქმიანობა, მათ შორის გააჩეს რეგიონალური ოფისები და ეფექტური იყოს და კარგად იცოდეს ის რეალობები, რომელიც რეგიონებში არსებობს. თუმცა ცხადია ის ხარვეზები, რომელიც დღეს კანონს გააჩნია, მათ შორის მისი მოქმედების სფერო და მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხებში ვილაპარაკოთ, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს სტატისტიკა შეიცვალოს, რაც ბოლო 11 წლის განმავლობაში. მადლობთ. სისხლსამთრებელი მექანიზმების ეფექტიანი ამუშავება. მადლობა სამწუხაროდ დროის შეზღუდულები ვართ, რეკლამაზე გავდივართ. რეკლამის შემდეგ ჟანრი ლოლაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, მისი 200-მდე ნამუშევარი უკვე მზად არის იმისთვის, რომ გამოიფინოს. რეკლამა. პირდაპირ ეთერში და ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის თეატრალურ ნაწილზე ვიწყებთ. ახლა საუბარს 16 სპექტაკლი იყო წარმოდგენილი, ძალიან საინტერესოდ ჰქონდათ ორგანიზატორებს ეს სპექტაკლები არჩეული და დაწყებული ცხინვალის და სოხუმის თეატრით, დამთავრებული რუსთაველის და მარჯანიშვილის თეატრით. ყველა იყო წარმოდგენილი ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე. პირობა იყო, რომ ყოფილიყო ქართული პიესების მიხედვით დადგმული სპექტაკლები, გუშინ ითამაშეს რობერტ სტურუას სტიქსი, გია ყანჩელის ნაწარმოების მიხედვით და უნდა აღვნიშნოთ, რომ მაყურებელი გარეთ დარჩა და
ყველა მერიშოვა ბილეთები რომ მოხვედრილიყვნენ სტურუას ამ სპექტაკლზე. ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული მოვლენა მოხდა, მე მგონი უპრეცედენტო, იმიტომ რომ მანამდე თუ არ ჩავთვლით იმ დეკადებს, რომელიც 30-იან წლებში და 50-იან წლების მეორე ნახევარში გაიმართა მოსკოვში, ესე ევროპაში გასვლა, ესე მასშტაბური ქართული კულტურისა არ მომხდარა. თეატრალური ნაწილი 16 სპექტაკლი. პირველი სპექტაკლი გახდათ დათა თავაძის წარმოდგენა სამეფო უბნის თეატრის მიხედვით, სადაც სრულიად ისეთი დამოუკიდებლობის 25 წელი, ესე ქვია ამ სპექტაკლს და წარმოდგენილი იყო მთელი ის ფსიქოლოგიური მომენტები, რომელსაც განიცდის ის ახალგაზრდები, რომლებიც ცხოვრობდნენ აი ამ პერიოდში საქართველოში და ძალიან საინტერესო აქცენტები იყო ევროპელი მაყურებლისთვის გაკეთებული. მეორე სპექტაკლი იყო მიშა ჩარკვიანის, სხვადასხვა უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა იყო წარმოდგენილი, როგორც კლასიკური მიმართულება, ასევე ექსპერიმენტული თეატრიც, ასევე სოციალური ტექსტები და ძალიან კარგად მიიღო მაყურებელმა ეს სპექტაკლი. ჩვენ მქონდა შესაძლებლობა, რომ დავსწრებოდით ამ წარმოდგენას და რამდენიმე სინქრონიც კი ჩაგვეწერა მის შემოქმედებით ჯგუფთან და მაყურებელთან. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს სპექტაკლი. ეს არის ჩემი და დათო ხორბალაძის საერთო სპექტაკლი, საერთო ნამუშევარია. პრობლემები, რაზეც საუბრობთ სპექტაკლში, არის უნივერსალური, რადგან საუბრობთ გენდერულ სტერეოტიპებზე და ლაპარაკობთ მშობლობაზე, როგორც ფენომენზე, როგორც ასეთს. ამიტომაც რაღაცნაირი საინტერესო კონტაქტი იყო დღეს მაყურებელს და მსახიობებს შორის. მიუხედავად იმისა, რომ ენაც არ ესმოდათ და ძირითადად უწევდათ ამ სუბტიტრების კითხვა და წაკითხვა და ისე თანყურებათან ეს რაღაცა სირთულესთან დაკავშირებული. მაინც რაღაცა მოდიოდა ეს საპასუხო ემოცია თუ რეაქცია ლოგიკური დარბაზიდან. ბედნიერი ვარ, რომ ამ სპექტაკლის შემდეგ ახლა სახში ბრუნდები. რომ ესეთი თაობა მე უკვე დიდი ხანია არა ვარ საქართველოში 25 წელიწადზე მეტია რომ ესეთი თაობა მოდის დაგითხრათ მე საერთოდ წარმოუდგენელია ის რაც ვნახე და თუ შეიძლება რომ თაობა მაესე ითამაშოს სპექტაკლი რომელიც მე პრინციპში არ ვიცნობ ამ ხალხს იმიტომ დიდი ხანია აქეთა ფრანკფურტი იყო გადაქცეული პატარა ქართულ ქალაქს მოგაგონებდათ, იმიტომ რომ ყველგან გესმოდათ ქართული დიალოგი, წარწერები იყო ქართული და ისეთი აქცენტები გააკეთა, თქვა თავისუფალმა თეატრმა 2008 წლის მოვლენებზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ პრობლემაზე და მე შემხვდა ქუჩაში ქალბატონი, რომელმაც მითხრა რომ მე ჩამოვიყვანე ის მოხუცი სპეციალურად ფრანკფურტში, რომელსაც უვლი და მე მინდა ნახოს მან როგორი კულტურის წარმომადგენელი, როგორი კულტურის ქვეყნის შვილი ვარო და რაღაც ამაღელვებელი იყო ეს სიტყვები ჩემთვის იქ ცხოვრობენ ძალიან ბევრი ქართველები, სტუდენტები, რომელიც განსაკუთრებულად ამაყები იყვნენ, რომ მათი ქვეყანა ესე მასშტაბურად იყო წარმოდგენილი. აი ესე აპლოდისმენტებით აჯილდოვებდნენ თავისუფალი თეატრის დას, რომელიც პირდაპირ აცხადებდა რუსეთ-საქართველოს კონფლიქტს და ძალიან სოციალური და პოლიტიკური აქცენტები გაკეთდა ამ სპექტაკლით. მოკლედ, ყველა სპექტაკლზე დასწრების სასწავლება ჩვენ არ გქონდა, მაგრამ მარიამ ჯანელიძე იმყოფება ფრანკფურტში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის კიდევ არაერთ საინტერესო ამბავს მოუყვება ჩვენს მაყურებელს. მადლობა ნიკოლოზ, როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივი იყავი. ისე კულტურაზე უნდა ვისაუბროთ და იმ გამოფენაზე, რომლისთვისაც ემზადება ბატონი ჟანრი ლოლაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო ჟანრი, ჩვენი სტუდიის მონიტორები უკვე დაიპყრო თქვენმა ნამუშევრებმა. ფართო საზოგადოება დამთვალიერებელი უშუალოდ როდის იხილავს ეს ნამუშევრებს? 15-ში საღამოს 6 საათს. ბატონო ჟანრი, თქვენ ხართ ადამიანი, რომლისთვისაც დადის მაყურებელი თეატრში. კი ბატონო, თქვენ უკვე არა ესეა. ეს რეალობაა, მოდი ვთქვათ. მართლაც ასეა, კი? იცით თქვენ რომ ესეა? არ იცით, კარგი, მაშინ ჩვენგან იცოდეთ. თქვენ ხართ უკვე მხატვარი, რომელსაც ეძებენ კოლექციონერები, ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნიდან, ყიდულობენ და ძალიან დიდი ყურადღებით აკვირდებიან რა სერია აქვს ჟანრის ახალი, რა მიმართულება. აი როგორ ფიქრობთ, რას ნახავს ამ გამოფენაზე ახალს თქვენ დამთვალიერებელს? ნუ ბოლო 2 წლის ნამუშევრებია. მანამდე გამოფენა მქონდა 2 წლის წინ გია ჯაფარიძესთან ერთობლივი, მანამდე იყო თავად ცისფერ გალერეაში. ნუ როგორც ხდება ხოლმე რა, კალენდარული დღე, ახალი რამ. ნუ თქვენ უყურებთ ამას როგორც კალენდარულ დღეს და ჩვენ მომხმარებლები ამას უყურებთ როგორც ზემს, იმიტომ რომ ჩვენ გველის მორიგი დამთვალიერებლები ბოდიში მორიგი გამოფენა. ბატონ ჟანრი, თქვენ ჯერ დაიწყეთ ხატვა და უკვე მერე გახდით მსახიობი. ხო? დიახ.
და რატომ გაცვალეთ ეს მხატვრობა არა, საქმე იმაშია, რომ იქ მსახიობის ოსტატობასაც გავდიოდით. პარალელურად. გიგში ხდება ეს ყველაფერი. და ამიტომ ყავდა ერთი არაჩვეულებრივი პედაგოგი სტაბილინი გვარად. დიახ. რომელმაც დიდი მონაწილეობა მიიღო ჩემ გადაწყვეტილებებში რა, პირდაპირ ჩაერია და სუთიც მიქნებდა რომ მსახიობი ხარო და ხატვით ხატვე როცა გინდა. და ასე მოხდა რომ ხოროა ჯგუფში მოხვდი და სარჩმელიძის დაგვიანებით ჩამოვედი გამოცდებზე და ნუ მაინც ანუ რომ არა თქვენი პედაგოგი შესაძლებელია სცენას მოკლებოდა ჟანრი ლოლაშვილი, ხო? პრინციპში. თქვენ თავად ამას არ არა, საკვირველია ხა ჩვენ ერთმანეთს ვამდიდრებთ და ის ძველი თაობა გენიალური არაჩვეულებრივი მე არ ვიცი. ეპიტეტები არა მაქვს, რომ ახლა ის ვილაპარაკო ხორავაზე და ჩვენ გადაცემაში არაერთხელ მოგიყოლიათ მათ სიდიდეზე, სახში გაგზავნებზე და ფანჯრების გამოცვალზე. ეს მართლა განსაკუთრებული თაობა იყო, რომელიც განსაკუთრებულად გიფრთხილდებოდნენ. თქვენ ბატონ ჟანი, თქვენ ნამუშევრებში ძალიან ხშირად შეინიშნება პორტრეტები. ეს იმდენად არტისტული პორტრეტებია, რომ ეს ხო არა რაღაცა თეატრალური პალიტრა, რომელიც ძერწავს სხვადასხვა ხასიათის და სხვადასხვა ფერის ადამიანებს, რომლებიც ესე უხვად არის თქვენ კოლექციაში. საქმე რა შეიცით, მე გაურბევარ მსგავსებას პორტრეტის კეთების დროს. უბრალოდ ჩემი რაღაც შინაგანი სამყარო ახლა მე არ მიყვარს ესეთ ლაბარაკი ხოც მხატვრების შინაგანი სამყარო, ინსპირაცია, რაღაც საოცრება და თუმცა მარტივად ამბობენ, რომ ყველა ავტოპორტრეტს ხატავს საბოლოოდ, თუ ამას თუ საქმე რა შეიცით, არაკომერციულია და ვიტყვით აქენ. ახლა პორტრეტი გარდა იმისა, რომ არაკომერციულია, დაიგიდეთ სახში პორტრეტს. კი, რატომაც არა? არა, ნუ გააჩნია ახლა თუ ვისი გაკეთებულია და როგორ, ესე იგი შევთანხმდით, რომ ჩვენ ვამბობთ, თავარია რა კი არა. როგორ ეს პოსტულადი ყველასთვის ცნობილია. ამდენად ახლა ჩემზედაც იმუშავა ამან და მართალია კაი ხნის ვარ, მაგრამ თვითონ ეს მოარულია და დიდი ხნის წინ ნათქვამი რამ არის, რომ თავარი არ არის რა. როგორ? აი ხედავ ეხლა და რა არის, იცით? ჯერ ერთი გილოცავთ ამ ახალ ტექნიკას, საოცრებად, საინტერესო რამ ხდება. ნადლობა. ხო? თქვენ ნახატებს არ არქმევთ სახელს. არც გამოფენას არ იქნება სახელი. საქმე რა შეიცით, ნახატს როცა სახელს არქმევ. ესე იგი შენ უკვე აპრიორში ეუბნები რომ ეს არის და ის დავხატეოთ. რასაც თვითონ დაინახავს ის იყოს რა. აჯობია? მაინც ჩვენი იმიტომ რაღაც დოგმაში ისვავ. მაყურებელს ხო და არ არის სწორი რა. ერთხელ ის იყო შვედი ჩემთან და რას ნახატები მაჩვენე ასე შემდეგ თუ მოინდომა ყიდვა. აი ეს აი სურათს რა ქვია. მეოთხე მე სახლებს არ ვარ. არო როგორ მე ისეთ ადამიანთა მიმაქვს ეს რო არ თქვა მე სახელწოდებო არ გამოვა ეს. მეოთხე ამას ქვია თუ მანდ მაინც იქ. სადო? იქ მეთქი იქ. აუ ეს 4 წალი იქ მინდა. ხო. იმიტომ რომ ისეთ რა შეა საქმე დაკანონება, გზის ჩვენება, რაღაც ბილიკებით სულა, ვიღაცის ბილიკებით არ არის სწორი. რასაც დაინახავს ის იყოს და გარდა ამისა თავისუფალი არჩევანში რასაკვირველია შეუულია თავისი აზრი გამოთქვა. ახლა საქმე რა შეიცით რომ ახლა ამოობის გზობა მოძალებულია ჩემში, იმიტომ რომ ამოების? ხო. რასაკვირველია ახლა ამ ასაკში ყველას ემართება ეგ და ამიტომ ჩხირკედა თვითონ არაფერი არ ხდება და არ უახლოვდებით რაღაც იზღვრებს და ასე შემდეგ და ეცერე ბოლო ეს რაც ხდება ეს არის იმის გამო რომ ხო ეს ვწრიალებთ საკუთარ თავში ყოველთ რაღაც შვებას. ნუ როგორც ყველა ადამიანი ხა მე გამონაკლისი ხო არა. ბატონო ჟანრი, აი როგორ წრიალებთ და რა მოხდება იქ ორშაბათს. მოდით ახლა ნუცა მამულაშვილის სიუჟეტი ვნახოთ, სადაც მოხდება ბატონ ჟანრის გამოფენა და იმის შემდეგ დავუბრუნდეთ ესე მაყურებელს. ხო.
ხართ? როგორ ხართ? როგორ ხარ? რა ხდება ეს? გამოფენა გაგიკეთებია თქვენო. ეხლა სიმართლე გითხრათ, განსაკუთრებული რამ არ ხდება ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ გამოფენები მქონია, მაგრამ ადამიანის ადმინდის ხოლმე რომ ხასიათზე დადგეს, იქ სადაც თბილად ხვდებიან. მთელი ჩემი ცხოვრების მეორე ნახევარი მინდა გითხრათ, რომ გავატარო. საერთოდ არ ვარ სახელებს, წლებს არ ვაძლევ. ხშირ შემთხვევაში არც გვარი არ წერია ხოლმე. აქ მე ვარ რეჟისორიც, მსახიობიც და დამდგმელი მხატვარიც და ასე შემდეგ. ამიტომ სხვადასხვანაირი თემატიკაა ეს მაგალითად ძველი ტომარა, რომელშია ძველი ტანსაცმელი ყრია. უფრო ისე თეატრალური ის კი აქვს ამას ელფერი, თეატრალური. აქ კიდევ რაღაც სექსუალური რაღაც მომენტებია გახსნილი ესე. აზრიდებს ამაში, უგუნთ ამაზე ვერ ლაპარაკი არ შეიძლება. ხელოვანი ცოტა თავშეკავებული უნდა იყოს. აქ არის აკრილიც, აქ არის ზეთიც, პასტელი. და ხედავთ აქ ბეჭდავ კიდეც რაღაცებს აქ. თითქოს არაფერი არ არის, მაგრამ აი ამ ჩარჩოების ჩამოტანა ეს არის საოცრება. ხან საიდან მოაქვთ ეს ჩარჩოები? ხან საიდან ამის არჩევანი? ესენი რასაც აკეთებენ არის თანა ავტორობა. ან შეიძლება ამაში კიდე რამე ჩაუდოთ. მაგალითად ის ნახატი ეს ნუ აღარ ვაქცევდი ყურადღებას და ლამის გადაგდებული მქონდა, მაგრამ აგერ ქეთოცხალობი დაღურძინდა. ყოველდღიურად ხდებოდა ჩვენთან გალერეაში ნამუშევრების გადარჩევა, ექსპოზიციისთვის, ჩარჩოების შერჩევა. 200-მდე ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი, აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატებით და სტილით შესრულების. იქნება წარმოდგენილი როგორც ძველი პერიოდის ნამუშევრები, ასევე სულ რამოდენიმე დღის წინ დასრულებული ნამუშევრები. ხატვისას რაზე ფიქრობთ ხოლმე? თქვენი თავისთვის ხატავთ? რაც საკვირველი. ყველა ადამიანი თავისთვის აკეთებს რაღაცას, შემდეგ განჯის საგანი ხდება თავისთვისაც, იმიტომ რომ მთავარი არის საკუთარი ცენზურა. თვით ცენზურა ნამდვილად რაც მოხვედით თავდაბლად ყველაფერზე იძახით, არა ეს არა მე არა მე კარგი მსახიობი, ეს თვით ცენზურაა? არა, ეგ არის გამოცდილება. გამოცდილება. თუმცა მე როგორც დამთვალიერებელმა მინდა შეგაქოთ და ერთი სული მაქვს, როდის მივალ და რეალურად შევეხები თქვენს ხელოვნებას. რამდენი ხანი ჭირდება თქვენ ერთ ნახატს, რომ კედელზე დაიკიდოს და ეს შთაბეჭდილება მოახდინოს ჩემზე მაგალითად? თქვენზე არ ვიცი რამდენი ხანი დაჭირდება, მაგრამ ისე საერთოდ შტუდირებას ვახერხებ, თქვათ ერთ დღეში, ერთ საათში, მეორე და როგორ ჭირდება ნახატს. ანუ ერთი ამოსუნ თქვენში იხატება. არ მიყვარს ხოლმე, ბოლომდე მიყვანა და ჰიპერრეალისტურ სანახებთან მისვლა არ მიყვარს. ხო ესეთი კროკულია მაინც ყველაფერი. თავარია კონდეს განწყობა, შინაარსზე არ დავეცე. დიახ. ხო და რაღაცა ესთეტიკაც, რაც ეგრევე თავის განსაკუთრებული ესთეტიკა. ესთეტიკა საოცარი არის. ხო ეს თავისთავად რა ხდება? მე სხვა ვლაპარაკობ. არა, კარგია, კარგია. ეს იმიტომ რომ ეხლა რაღაც წლება და რაღაც შრომამ განაპირობა ის რომ ესთეტიკა თვითონ ჩამოყალიბდა, გასვლებიც ძალიან მიყვარს, გასვლა იქიდანაც უკვე ცნობილია, ვთქვათ. ანუ ანგრევთ საკუთარ პირდაპირ რო გითხრათ, მე ვარ ქრონიკული აბიტურიენტი. რა მხრივ, თეატრში გამოცდებს ვაბარებ მთელი ცხოვრება, იქ პირდაპირ ხალხთან და სცენაზე და აქაც მაინც გამოცდები. ანუ ორშაბათს გამოცდა გაქვთ, ფაქტიურად და ჩაგვაბაროთ, ხო? ორშაბათს გამოცდას როგორ ჩააბარებს, ამას დამთვალიერებელი იტყვის, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ როცა ჟანრი ლოლაშვილი მუშაობს, აი ზელს თავიდან ბოლომდე თვითონაც არის ტილო და გაკეთებულია საოცარი ნიმუში, რომლის ნახვაც ორშაბათს მოგეცემათ შესაძლებლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ჟანრი, გემშვიდობები. ნახვამდის, კარგად ბრძანდებული, მომავალ შეხვედრაზე.